ჩამოვდივართ ნელ-ნელა ვეშვებით. აი აქ ვართ. იდეაში ესე უნდა წავიდეთ და ამ ხიდზე გადავივლით რა. აუდზე ვიჯექი მე, ეს ჩვენი მეგობრის მანქანაა Q7 2 და 0. ჩემი ძმა იჯდა პიკაპზე და ძალიან მომეწონა Audi Q7 რა. ძალიან კარგად დადის, ძალიან რბილად დადის. ის მაინც ირყევა ამხელა გზაზე და ისეთ გზაზე და ეს ძალიან რბილად და რაღაც სტაბილურად დადიოდა. და ნახეთ როგორ უხდება ეს e-tron-ის დისკები ვყენი ახლა. და ესე გამოიყურება. რას ფიქრობთ აბა Audi Q7-ზე? როგორი მანქანებია? მოკლედ ძალიან მალე ჩავალთ უკვე. ეხლა ალუდი უნდა გავლიოთ აქ, გავჩერდით. ესეთი წვიმა გვაქვს. თან წვიმს, თან მზეა ხოლმე. თან უკვე მოსაღამოვდა და მალე უნდა ჩავიდეთ რა. ჩამოვედით დილის 7 საათიდან გამოსულები ვართ და ეხლა არის საღამოს 8 საათი. ვართ ქვემო ομალოში, სასტუმრო, საოჯახო სასტუმრო კესელოში. დანარჩენს ყველაფერს ძალიან მალე დაგათვალიერებინებთ. გამოვიწერეთ ჩემი გვერდი, შეინახეთ ეს ვიდეო, რომ არ გამოგრჩეთ ჩვენი შემდეგი ვიდეოები.